პრეტენზიები აქვს დისკუსიის თემატიკასთან და ასე შემდეგ, ეს დეტალებია და ამაზე რა თქმა უნდა შეიძლება მსჯელობა მომავალშიც რა შეეხება მაკონტროლებლის როლს პარლამენტის მიერ მაკონტროლებლის როლის შესრულებას დიახ აქ ვფიქრობ რომ პარლამენტს ნამდვილად სჭირდება გაძლიერება იმიტომ რომ ჩვენ ძალიან სწრაფად გადავედით ასე ვთქვათ საპარლამენტო რესპუბლიკისთვის დამახასიათებელ ასე ვთქვათ სისტემაზე მაგრამ პარლამენტი ამისათვის სამართლებრივად მომზადებულიც არ არის